მე კიდე ტოპი მოსამები. Oh, take me to your best friend's house. Love you then, I love you now. Don't take me to time. Hello guys. Today we are going to ყაზბეგი ორ დღიანზე. აუ, ვლოგსი. ხო, ჯერ პროსტო ვიდეო TikTok-ით ჩართავს მამე. Yes. ამ ვლოგში ნახავთ თუ აიწყობა ოდეს. მე რა წამოვიღე კიდე, იცი, ეს სათვალე. რა ვიცი, ჰაიკინგზე ესე კეთებს და. Girl. მე არ გავიკეთებ. არა, რატო არ გავიკეთებ, ნახოთ. ანუ რა უნდა მე? ძალიან მეძინება, მე დიდი ალბათობით დავიძინებ. ამ ვიდეოს ვერ ნახავთ. რატო ვერ ნახავენ? დედა ეს რაღაც სველია, რა ვიცი. რა არის სველი? მომაქვს, მე მგონი არაფერი დამიცხადია. მარი წყალი დაგვრჩა. ჩემი ბოთლი თერმოსი. კაი, წავალ. მე წამოვალ, მე წამოვალ. ავდივართ მარის თერმოსისთვის. ფეხის სამაჯური დამავიწყდა. ანუ მარიმ ეს დატოვა, რომ და მაინც დამავიწყდა. მაინც დამავიწყდა. მაინც წყალი დამალევია. კი, ეს არ გაყინულო. მაგრამ თერმოსი რო იყო, არ იყინება თერმოსში? კაი, დაიკიდე. გოგო, მთელი ღამე იქ მქონდა შეგრმული და რატო არ გაიყინა, კაცო? მოწრუპე? არა, რა, გაყინული. წყალი მინდა. ამას არ მოწრუპ. დაგალევიებ მაცალე. მე იცი, ეხა არ დავიო, მე რო შეიძლება. არა, მაქვს ცივი წყალი, მაცივარში. Oh no. ა, მაქვს. Oh no. მოbrunება იღიბე. Guys, what do you think? What do you think? What do you think? უნდა დავიძინო. რა ვიცი, მე ერთი საათი მეძინა ძლივს. მე არც ვაფშე არ მეძინა. მაღვიძარები დავაყენე ასე წკაპ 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 და მერე ყველა წკაპ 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 გამოვთე, იმიტომ რომ არა, მაინც გაღვიძებული ვიყავი და რა თქმა უნდა. შია? მე არ მეძინა და მაგ მე მინდოდა ჭამა. ბოლოს ვექი არ დაიწყათ არც ერთმა გეხვეწებით იმაში მანქანაში. არ დაიწყათ, მაგრამ ხო, მანქანაში არ დაიწყათ გეხვეწებით უკვე. იმედია კონდიციონერი მუშაობს. ხო, აბა. ამხელა იმაში. მოვიდა ძლივს. 20 იანვარი კი არა. კი! 20 იანვარი მოვიდა, კი. 20 იანვარი მოვიდა. ისე თბილად ვაფშე. იმედია რომ ძალიან კარგი გაწყობით ვიქნებით კი არა და წვიმა არ იქნება რომ აი ვაფშე რო ყველაფერი. როგორ? მე ეს ერთი მოსაცველი მაქვს. მეც ეს ჯაკეტია. მაგრამ მეთქი ჯერ მოატრიალა იე! ადგილები, გაიგე? დიახ, დიახ. არავინ არ ზის, მე მგონი ახლა ამაში. აა. 2 hours later. I love Singing sha la la la. My dream, I lose my mind, dancing every night, singing sha la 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 love. Oh my God, let me. You wanna cry? ჩვეულებრივი კოკა-კოლის არა, კოკა-კოლა ყავით. ეგეთ გემა გვაქვს ზუსტად. კოკა-კოლა ცივი ყავით. ნაყინის ცივი ყავით. არა, გოგო, კოკა რო არის. არ გიღებ. მეგობრებო, გავჩერდით. რას ფიქრობ, როგორ მოგწონს? მე მგონია რომ ძალიან კაი იქნება. ლიზი, რა მეგვითხარი? მოცვი დავინახე და უნდა ვიყო უეჭველი საჭირო. მოცვი რა მოცვი, ხო. ახლა რა იყო? ბოდიში ახლა მოცვი შენ და მოცვი რა გინდა ნე? აუ ეგ იყო, მწვანილები ყოფილა. მწვანილი და მოცვი რა გერია? გავდა. You're just too good to be true. Can't take my eyes off you. შენ რატო ჩამოდი? ანა ჩამოდი. ანა, შენ რატო ჩამოდი? არ. ბავშვები. მეგობრებო, რას ფიქრობთ? მაღალი ვარ მაგარი. ელენე. ელენე, ნუ იმალები, ელენე. ძალიან რაღაცნაირი. არ მგონია რომ ვერ გავერთვამით. ფაქტიურად. მიგვიტყევი. არა, არა. არ შემიძლია. გასაქანი არაა. თავს ვერ ვიკლავ. არც იქიდან მიმიღონა, არც აქედან მიმიღონს, დაიცავი. რა უნდა ვქნა? თავზე ძალა არა, თავს ვერ ვიკლავ და. ისე ამგვენი შემთხვევა რომ მეიკლა კაცმა თავი ჯობია, მაგრამ ცოდვა იქნებ აღარ მიგიღებენო და არც იქნებ მიმიღონ, არც აქანა გავჩერდე, საით ზევიდე, რა ვიცი. Let's go, girls. რა მაქვს კიდე არა. კონტური. My phone, sunglasses, my mints, my lip gloss, my scrunchie. მეგობრებო, ახლა ვიწყებთ. პირველი ნახევარია დაინიშნეთ, რომ რამდენი ხანი მოუნდებით ასვლა ჩამოსვლას. Guys, უკვე დავიღალე. მეგობრებო, რამდენი ხანია გზაში ვართ? მან ნახე გეხვეწა. ცოტა რა განახო. მან ნახე, სად დაგვეხედე ხალხს. 27 წუთი. 7 წუთია გზაში ვარ. მეგობრებო, ნახევარი გავიარეთ, როგორ გრძნობთ თავს? რა იცი, რო გავიარეთ. So tired. ან ჩემ სახეს ეტყობა უკვე როგორ ვგრძნობ თავს. საბა, შენ როგორ გრძნობ თავს? ეს ჩემი ვლოგია. YouTube-ზე გამომიწერა. 50-50. 50-50. მარიკუნა, როგორ გრძნობ თავს? ან მართლა ზედად ხო, უკვე 17. Yes. შენი გენი დასავლეთ. ოიმე. რა ვიცი, განსაკუთრებული ჰაერი არა აქვს. ანუ ძალიან მარტივია მე თუ მკითხავთ მეგობრებო. This was so easy like. ნახე რას ვარ. დათო, შენ როგორ გრძნობ თავს? Good, good. დაგვე რა იყო მაგ? გოგო ბზიკი დამაჯდა. მიკვენდა. სადან ის ფოტოზე გადადიდნენ. გადი გოგო. და მოგეხმაროთ. Guys, I'm so fucking tired. შენ კი ერთ წელს ხარ? უფრო მარტივად გადი. მართლა მეუბნები. შეწვა არ უნდა. არა. დააქნიეთ ხელი. ხელი დამიქნიეთ. ხელი დამიქნიეთ. Situation. ზღვა ნაპირი ჩემი მგონია, წუთები წამებს ვეღარ ეწევა. ვეც დაეწევა, ასე მგონია. მე თევზემ თევზი თუ დაიჭირა, წვიმა წამოვა, ასე მგონია, ღრუბელი. არა. მე დედა მინდა. მე თევზემ თევზი თუ დაიჭირა, ბედსაც ეწევა, ასე მგონია და ღრუბელი ღრუბელს თუ ახა წვიმა წამოვა, ასე გაიღვიძა ბუნება, ბუნება, ბუნება და გამოჩნდა ნაპირ. იმ ნაპირზე ნავია. წამოგეყვანოთ მუსიკის მასწავლებელი. გაჩუნდი ბიჭო. ნავია ჩემი გამაგზავნილი. საბა გადაგვიღე. მე მარიკუნა, მარი ჩაკვეტაძე, მართა და საბა იოვიძე. მოიცა დათოც არ მოდიოდა ჩვენთან ერთად? ქვევით არიან, არ ვიცი. რა ტყუილა ამოვედი? რა გოგო? Where is water? სად არის წყალი? Guys, წყალი ვიპოვეთ, ძლივს. წყალი ქვია. რა? წყალი ვთქვი. წყალი ქვია. წყალი. ან მეტი რა გინდა ახლა? წყალი ვთქვი, მეც ვიცი წყალი რა თქვი. This is not for us, bro. გოგო, სად მიდიხარ? აგერ ჩამოდი. I want my mom. მე იღრუბლა ხალხო. ესე იგი დავუწყე. რო არა, ლუკას დაველოდოთ ახლა, ლუკამ გვასწავლა. ლუკამ იყო რო დამლეწა. ეგ კარგად მე. გამიყინა ხელები, ისე ცივია. ნახეთ როგორ მოიღრუბლა. Very good, very good. აუ. რა very good, წვიმამ არ დაიწყოს, თორე ჩვენ უეჭველი გავსრიალდებით. ქვე ჩახვა? ძალიან გასწორ. სწრაფად ჩახვა, ქვე ძალიან. ჭია მაიოკო, რა შავი მაქვს ხელი. ბევრი არ გალიო! ნახე, ერთი კიდე გადამიღე. ფოტო არ გადამიღია. ფოტო გადამიღე. ზეზია რა. Guys, how do you feel? კიდევ ორი დაღმართული გვაქვს დარჩენილი. რა? მომატყუე? აუ რა ბანძავი ხართ, რატომ მომატყუეთ? ჭველი იცეს მართლა საღოლ 20 მე-10 დამოდის გარე. გოგო რა არ იცი დრო რო გავა, მერე კიდე პროსტო გგონია რომ ის შანსი არა, მე მეორე ახლა აღარ მომიდება აქ გამოსვლა. ანუ რატო? რამდენიმე წლის მერე შეიძლება მომივიდე. გოგო. ანუ შეიძლება მომიდეს, მაგრამ არ მივიდეს შორის. აუ მეც, მაგრამ რო თქვი არ მინდაო. გოგო არ გითხარი? მე რომ ვჭამდი პიცას. მაგი დახარჯული მექნებოდა უკვე. რა პიცა? მე ვაფშე ამში ეხლა პიცას ჭამდი და ვეუბნები მეთქი ჭამე, თორე უეჭველი მოშვიდებ ახლა პიცას ამში არ ერთი სურვილი გვაქვს სასტუმროში რომ მივიდეთ და როდის გადავიღებთ. მეც. აი აღარ ვარ ადამიანად და ჩემ მეუბნებოდა რა უნდა დაიბანო თავიო. გაგიჟდი კიდე კაი გადავწყვიტეთ ეგეთ რაღაც თორე. რამდენ ხანში ახვედით? კაროჩე საათ ნახევარში ავედით მე და ბანძელაძე პირველები. დედას პიცა ვარ პირველები ავედით. ნუმი, ხო? მე და ბანძელაძე პირველები ავედით. მიყურებ? ისმინა, კარგად მისმინე. იქიდან კი არ მოსმინე. იქიდან ხომ მოვედი? დავინახე, იქ მომისმინე, გოგო, აქ. დავინახე ხუცვარეს. შევედი იქ და დამელოდე ვეხვერწები. მაინც ვერ ამომასვამ ხუცვარეს. ჯაჭვი შემოვატარეთ? იყოს. ზევით არის ისე ბევრი ხარ. ე, რიგი. ო, მაგარი უჩინელი იყო. წამოდით ახლა მოგვეხმაროთ. აუ არ შემიძლია ხალხნო. რაც შეიძლება მალე უნდა წევიდეთ. გაწვიმდება, თორე მერე ვერ ჩავალ. აუ მე მეშინია ძირს ვერ ჩავალ. დავრჩები აქ. მეც მეშინია რომ გაწვიმდეს, მე ვერ გავსრიალდებ. ერთი საათი, ხო? აუ არა უნდა მოვიცვა, ცივია. წამომეღო ნეტა. მითხარით და არაო. ნიკა. დედა, შეიძლება და არ შეიძლება. რატომ არ წამოვიღე ჩემი მოსაცმელი? აუ კიდე კაი წამოვიღე მცივა ძალიან. მეგობრებო, თითქმის ავედით, როგორ გრძნობ ჰანა თავს? აი ახლა მართლა ძალიან კარგად ვგრძნობ თავს. აი მიყვარს ბოლოში რო არ გასაგები. აი არა მეშინია ძალიან იქიდან. აუ მე ჩამოსვლის მეშინია მაგრად. მართლა ცოტა ადრე უნდა ავსულიყავით ხალხნო. აუ მაგრად დაუბერა გავიყინე. Fuck my life honestly. შეგეწიოთ ხალხო, შეგეწიოთ. მეგობრებო, დავიცადეთ. როგორ გრძნობ ლიკა თავს? ლიკა დაგველა. აუ გავიყინე მე მაგარი შემცივდა. წავედით? აუ აღარ მინდა. მეგობრებო, წვიმა დაიწყო, მაგრამ I am still staying on my vlog. მიესალმე ვლოგს, ელენე კი არა და ლიზი. Very beautiful, very beautiful. ავედით. ეს არ ლომისა? ხო, მართლა. ფეხები მეკვეთება უკვე აღარ ვარ გივარ, ნახეთ რას გვარ. წვიმა მას დამაწვეთა, დავსველდი, ვიყინები, მოსაცმელი არ მაქვს, ქუდი არ მაქვს, ფეხებს ვერ დავდივარ, აღარ შემიძლია. I cannot do this anymore..